იცით რა მძიმე მდგომარეობა ქვეყანაში ცოტა ხნის წინ რისი პირველი გახდა მთელი მსოფლიო, რასაც მალავთ. ჩვენი მისწრაფება ეს იქნება ჩვენი ეკლესიის მისწრაფება, ჩვენი მრევლის მისწრაფება თუ ჩვენი ქვეყნის მისწრაფება უმეტესი ნაწილი ის არის, რომ ჩვენთვის ძალიან ახლოა ევროპული კულტურა, იქაური სივრცე. როგორ გინდა ევროპულ კულტურას ეძია, ევროპულ სივრცეში მოხვდე, იმ სახელმწიფოებთან იყო თანამეგობრობაში, როდესაც ასეთ რამეს ნერგავ, შენთან ასე უწოდები შენს მოქალაქეებს. ჩვენ ჩვენი ქვეყნის შვილები ვართ. ეპისკოპოსი ვიგნებით თუ მრევლის ნაწილი იქნებით, რა მნიშვნელობა? ეს წინაშე არავინ არ თავდება, და პრეზიდენტებად, და მეფეებად, და შინაგან საქმეთა მინისტრებად, და პრემიერებად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველანი წავდგებით ჩვენი საქმეები. ამიტომ ყველა უნდა ვცდილობდეთ ვიცხოვროთ ისე, რომ ჩვენთანზე გადავიტანოთ კივილი და სპასავარიდოთ ხოლმე ეს კივილები. შვილებს როგორ ვწვით? სწორად ვწვით? ვწვით იმისთვის, რომ ბავშვობიდან მზადდეს ეგოისტი არ იყოს და სვეტლი გაიგოს ხისთვის. თუ უთხილდები თავიდან შეიძლება ქართული კარგად არ იცოდეს, ინგლისური ვასალწრად რუსული კომოდაში, მანამდე ფრანგული, მანამდე ალბათ ირანული იქნებოდა, თურქულიც იქნებოდა, როდესაც ისინი გვიყვნენ სხვადასხვა ქვეყნები. საჭმელი არ მოვარდოთ, მაგრამ სულიერს ვაძლევთ. დავყავს დღესასწაულებზე ეკლესიაში პატარები, ვაზიარებთ მათ ქრისტეს ოსტასის. მე რატომ ვიყვირს, რომ ისდებიან ისეთები, როგორებიც სამწუხაროდ მე ოჯახში გასვლებს როგორც ვთქვით იმათ, არა მარტო ჯალათებს, იმიტომ რომ ამ საქციელი შეურაცხყოფილია პირადად და ალბათ თითოეული ჩვენთაგანი შეურაცხყოფილია. იმიტომ რომ აპატიეთ და მძიმე რამ უნდა თქვა. მათ გაუპატიურეს არა მარტო ისინი, არამედ თითოეული ჩვენთაგანი. გაუპატიურეს ჩვენი მამები, დედები, აპები, ბებიები, შვილები. და უფრო მეცად გეტყვით, არ დაბადებული შვილებიც კი. იმიტომ რომ ჟინით ელოდებოდნენ ეთყობა, როდის მიუვიდოდათ ორიგინის ხერხი. ამაზე აუცილებელია რომ ყველა პასუხი აქვს. სამწუხარო ტენდენცია ჩნდება. ეს არ არის. მე ვალდებულია, რომ ზნეობა, სადაც ირღვევა, ვილაპარაკო. და ვერავინ არ მეგონს რომ ეს პოლიტიკაა. ისინი არ არიან პოლიტიკოსები, ვინც ამ წელს საუბრობენ. პატრიარქის შეალდეუნებოდა, მე ვარ ამის შემსე, უმაღლეს პირებს. მე შეალდეუნებოდა. რამოდენიმე თვით როცა იკადაგა პატრიარქმა, იმ საღამოთი მერვეში ცემეს და სხვაგანაც ცემენ პატრიარქს. ორ კვირაზე მეტი დადიოდათ, რომ შევეყვანეთ საშენ დასრულების დაწესებულებებში, სადაც 22-ის მერვე შესული, ალბათ 22 იყო, რამე იყო და მაშინ ვიხართ, რომ ეს აჯერებია. თუ ასე გააგრძელებთ, არც პატრიარქი და ჩვენ ამას არ მოვიქნებთ. იმიტომ ჩვენ ვერ დავდგებით ვერც ერთ ლიდერთან, ჩვენ ვეკუთვნით ხალხს და ხალხი ვეკუთვნის ჩვენ. ამიტომ ამ აღუჩატარდებას ჩვენ ეს შეიძლება ჩემთვის რომ გაიგეთებინა, ხო? იქ გამოჩნდებოდა პაპატიები თუ რას მოსაუბრია იქ გააჩნია. არის რაღაცა, როდესაც ადამიანის ქალიშვილს ნამუსახდნენ ხოლმე, პასუხს თხოვდნენ საქართველოში როგორ და ახლა მთელი საფადეს ნამუსი და ყველა მიცოდა. იმალდებიან და ეხლა ვიღაცების ან გადადგომით, ან გადაყენებით, პატარა ისინი თუმარენ, პატარა ბავშვები გადაოქნიან. დამნაშავეები უნდა დაისახონ. საქართველოს მოაცვლებენ ევროპის გზას და ცივილიზებული მსოფლიოს გზას. ეს კეთდება იმისთვის, რომ გამოგვიყვანონ ცუდები, მეცად გეტყვით, საბჭოთა კავშირის დროს რომ იყო რელიგიის საბჭო,
ეხლა სწავლობენ წითელი კომისრები. კარგად გეცოდინებოდეთ, რაღაცა გაკეთდებოდ ხოლმე, ვინები მოსულსულდებოდნენ ხოლმე ჩვენთან. სამართალ დამცავი სტრუქტურებიდან. ამათაც ბოლომულებენ. დავუშვით იმათაც, თუ კიდე მალბედავენ ასეთი რაღაცის გაკეთებას. ეს საქართველოა, ეს არის ცივილიზებული მსოფლიოს ნაწილი და ჩვენ ხალხს აუცილებლად დავიცავთ და ბედნიერი ვარ იმით ერთადერთი რამე, რომ ხედავ ჩვენს ახალგაზრდობას, როგორი გულანთებულია, როგორი ლამაზები არიან. ყოველთვის, როდესაც აი სოფელში ძველები დავიდა, მაღარებდნენ ხოლმე ასარებას, საოცარი თაობა მოდის. ხომ ვცდილობენ გადაგვარებას, ხო? ვერ გადააგვარებენ. იმიტომ რომ ჩვენი გენი ძლიერია, ეხლა ახალი ქართველის გამოყვანა ვცდილობენ. ამ რაღაც კომპრომატების დადები და იმითი და ნაპატიები გაუპატიურებენ და ვერ ეხოდნენ ახალ რაღაცას, კაცი ვერ გამოდიოდა და ვერ გავცხოვრობდა ესე როგორც უნდა ეცხოვრა. ამას უნდა მოეღოს ბოლო. 22 მაისს ვიყავი და პატრონის ბევრი თანამშრომლიც ისევე იცოდა როგორც ხუდის ხესნაწილები, როგორც სოდის მოსწრება და ვიყრი მაგას. მაშინა საუბარებდით რუსთავის თეატრში და ქონდა მაგაზე დიდი ბრძოლა, მასე მაგჯოხები. ყველა მისის სოფლოვანს და ხელსაფარები მასე რაღაცას. მე მზად ვარ, რომ ამას შევეძლო. სულ ამჯერდება ასეთი სოფლოსობა კიდევ ერთხელ ვეთქვი, ამას ჩემი ვირსების შევდაყავს, პასუხს გავცემ, ესა ჩემი სამეგობრობს და ის ადამიანები იმ ჩემთან არიან. ეს არ უნდა ეპატიოს არაფერს, იმიტომ რომ მოვა ხელისუფლებთან, მან უნდა იცოდეს, რომ ვერ გაუკვეთოს ეს თავის ხალხს. ჩვენ არავის მონები არ არის. უფალისი მეუბნება, რომ თუ შეგვიძლია თავისუფლების მოპოვება, უნდა განთავისუფლდეს მონობისაგან. ვის უნდა რომ გამაგრონ ნამუსი? ჩვენ ეს ჩვენ გამაძებს, იმ ადამიანებს ისარეთო რომ დაიჭირეს. გაუკვირდით რომ ადამიან კანონებს წერენ, აფსის კანონს არ მიიცემენ, არაფერს და არაფერს. რამდენჯერ იყო ეკლესიაში შედება, ხო? ეხლაც როგორ ვცდილობთ, საკეულების შემოსევზე დაიწყებენ ხოლმე გინებას ხალხის აკეთება. ეკლესიას რომ შეუქმნიოთ ძლიერება, ერთმანეთს რომ დავსახსონ, იმისთვის ხდება. მოდით გავერტიანდეთ, ესენ კომპრომატებს გამოიტანეთ ვიღაცების მიმართ, იმათ ჩვენ ვუხედავთ. მადლობას ვეთქვით, რომ უგრძის აქციების მონაწილეები თუ ჩამოგვაცილეს მანამ. ის რასაც აკეთებენ ეს კომისრები, წითელი კომისრები, ძერჟინსკის შთამომავლები და ვიქონებმა დემოკრატიაზე ვილაპარაკებენ. მაგრამ მაგის უფლებას არ ამოიცნო. რუბიკონი გადალახულია და მე ისე ნამდვილად არაფერს. ეს პროცესები ისე წავა, რომ ყველა დამნაშავე გაიშება. არ შეიძლება რა, არ შეიძლება რომ უნდა ყველას ეშინოდეს, მე მომავალ სუპერბაში ყველას უნდა ეშინოდეს, იგივე არ დაიმოროს ყველა. გას მახსოვს? ძველი დროიდან, ბრეჟნევის პერიოდიდან დაწყებული ყველაფერი უშუალოდ მახსოვს. საშმალირო მარიოდა ვიქინა. რონა პატარავია. ლამაზ ლაპარაკები მქონდა ყველას. უნდა მოიჩეს კომპაქტების და როგორც საქართველოს ვაშენდეთ, იქიდან დავუშვით ქართველები ერთად და ვიფიქროთ. თუ ნატოსკენ მივდივართ, როგორ მივდივართ, რა უნდა გავაკეთოთ, ევროპისკენ თუ მივდივართ, ხო? რა უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა გავაკეთოთ. თორემ თუ ასე გავაკეთეთ, ხო? ცალკე რუსეთი მიგვიტანს როგორც ეხლა. რა ქვეყანა 20% ტერიტორიის აყოლებს, საფრანგეთი ვერ დავეცვია. ჩვენი მესაზღვრეები და აზერბაიჯანის მესაზღვრეები კატარაზე დაბმული ძალები ჩვენს ტერიტორიაზე ერთად დადიან, ერთად აკონტროლებენ ჩვენს საზღვარს. და თავი მოგოს რაღაცა შეგვიძლია რა. ეს სამართლო პერიოდი აგრეთვე დასრულებული იყო და ამ ძიმე რაღაცა, ხო? ბაჟენა რომ ჩვენში ყველაფერი კირმა თავი მალა ან ბოლოს მაინც ვერ დამალა. პატარა ბოჭი ზარეშინეთ იმ საშიშტუდის. არავის არ აღმოჩნდა მოქალაქეობრივი
სიმამაცეა რომ კუდის პერსონაჟები, ასევე საშუალო გასწავლების პერსონაჟები, ასევე სოლის როგორ იკაცებენ, გასაკუთრებულ როგორ აკმევენ მერე. აი ეს შვილი ხალხი არ მოგтанდა თუმამიშები, სოციალურად როგორ დამცირებულს იშვები. ვის თავში არის, ხო? ყველას გვარები უნდა იცოდეს ერნა. მათი ოჯახები ყველა უნდა ვიცოდეთ. უნდა ვიცოდეთ. ბავშვებმა მანაჯერს შიში არ შეიძლება. მასეთი მამა სახში არ უნდა შეუშვა. აბსოლუტურად არ შეიძლება. მაგენი აღარ არის ფაქტორი. შეიძლება კაცო ადამიანების გაუპატიურება, დაპატიმრებული შეასაერთო. შეიძლება მამაკაცების და კათოლიკოსის ისეული ყოველთვის და ღირსებას აფრთხილებს კაცს, ღირსებას აფრთხილებს. აბა ნახოთ ახლა როგორ უნდა ზაფხულობა და ის შეინარჩუნებდა რა. დაიჯა პლანები ერთმანეთს დუმენ. ერთი სულია მეორე კარგია. ყველა არის პასუხისმგებელი, ყველა მისოდა რასადებოდა და რეჟიმი იყო ასეთი. ეს რეჟიმი იყო, ასეთი რეჟიმი. რომაჯენა რომ არ შეიძლება რომ მიარსებოს ამ რეჟიმმა და ამ სისტემამ. უსხოელმა სოდა თავი უსხონდეს უნდა მიგებოს იმას რომ მართლა იდეალები რასაც ზოგადად საქართველოს იყო ის შესრულდეს და გამღვევი რომ აღვევო თავისუფლად არ უნდა უსვა. ვაა ჩვენსაც ჩვენ თვითონ მივხედავთ. ნურამბერის მუშაკეშიდება იცოდეთ ეკლესია რეალიზება ის სადაც ხალხია. ხომავერეობით არავითარ პოლიტიკურ პროცესებში შემძლებელი რომ ვერეობით. შეიძლება ერთ ხარეს ან მეორე ხარეს თავის სიმპათიები ვინმე რაღაც აგებდა. ეს რას უნდა? ჩემი ერის გაუპატიურება, რომელსაც მე პირადად არ ვაპატიურებ რა. შეიძლება გაიცინო და ნახოთ მაშინ. უბრალოდ ჩვენგანო ვისი გვეშინოდეს. ყველას გილოცავთ და ამით ვიშოვეთ. ბიჟობის ხადრი ისი შულები ვარ და უხადარი და ბიჟობა ჩვენ დაგარ მოიცეთ. არასდროს ამ უამბებს თავის შემწევრობა. დავა მოგეშინეთ, უნდა გეშინეთ. ყველაფერი კარგია. მერმა დაგიწოთა დაგაყავი. ჩვენ ვისმენთ ამ დღეს ჩვენ სერსულსა ამ დღეს და ყველა მოსახლეობისა ვისაც საქართველოს უყვარს ქრისტიანია თუ არ არის ქრისტიანი აბსოლუტურად პროფესორ და ვისაც საქართველოს უყვარს ამინ ერთ რამას გეტყობ უმაღლეს ხელისუფლებაში რომელიმე ისეთი ადამიანები ოდნავი ვისების ცნობარმა ან საქართველოს უყვარს დღეს სათავეში აღარ და იმ სამართლიანი ჩამოვიდოდნენ თვითონ მართლები რომ მიდიან. მაგრამ როცა კაცი ხდება დაკარგული, სხვასაც უნდა რომ ხდება დაკარგული. როცა კაცი თავის სამშობლო არ უყვარს, ის ქვეყანა არ უყვარს, სადაც ცხოვრობს. სხვასაც კიდევ რომ შეაძლოს. საქართველოს ემიტობია რომ სხვაებს არავითარ შემთხვევაში აუგადა მოუხსენიერ, იმიტომ რომ პირველ რიგში საქართველოს ხო? და ქართულმა უნდა გაიხაროს და ისევე უნდა გაიხაროს სხვაებმაც. თუ ქართული დავჩაგდე, ხო? ამიტომ ამას ვაშენებ მაშინ. თუ მართლმადიდებლობას ვერ ვწოდებ. აბა რას ყავს ეს აქციები? და მართლმადიდებლურია თუ რომელიმე კანონში შედა. ამას აბდო დიქტერი და ის არაკეთებდა. ულაგების რეჟიმი. ვიღაცა ამ დიქტერმა არ იცოდა, ამ ხალხმა არ იცოდა. დაიჭრე მერქას აღმოცდა მერქა. თქვენთან ერთად. გონიერება ჩვენ ვერავინ ვაჯობს. უბრალოდ ჩვენთან არის. არც დაიყოს. ალდა ეს შეგდებოდა საქართველოს ძიმებოდი შეგდებოდა რომ გავერთიანებული ხალხი. რაღაცას უნდა გავერთიანებული. და მე ვფაინებოს რომ მათ შეინან. და ჩვენ ისეთიერია. მერტი სამართლია და ჩვენ სამართლსაც ნერვია ვაპატიოს და თუ მაგდა შეინან საქართველოს შეშმართ შეინან.
ჩვენს გამარჯვებას.